მოგესალმებით ეთერშიას დასო TV საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს საბასი ჭინავა გაგაცნოთ. მე გადავწყვეტ ავტობუსით ვიარო თუ მანქანით. ასე უპასუხა თბილისის მერმა კახაკალაძემ პალიტრანიუსის გადაცემა პოლიტ ქალაქში. ჟურნალისტის კითხვას თუ რატომ არ გადაადგილდება ის საზოგადოებრივი ტრანსპორტით. კახაკალაძე საზოგადოებრივ ტრანსპორტში თანამდებობის პირების გამოჩენას პოპულიზმს უწოდებს და აღნიშნავს, რომ ყველა თავად უნდა გააკეთოს არჩევანი თუ გადაადგილების რომელ საშუალებას აირჩევს. ოპოზიციურმა პარტიებმა გირჩი, ევროპული საქართველო, ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია აღმაშენებელი და ერთიანი საქართველო ოპოზიცია შორის შეთანხმების მესამე ნაწილს მოაწერეს ხელი. როგორც ხელმოწერილი პარტიის წარმომადგენლები აცხადებენ, მემორანდუმის მიზანია, რომ ხელისუფლებიდან ქართული ოცნების წასვლის შემდეგ ქვეყანა ეკონომიკური კრიზისიდან გამოვიდეს. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის გიორგი ვაშაძის განცხადებით, ოპოზიცია იმ ფუნდამენტურ რეფორმების პრინციპზე თანხმდება, რომელიც ეკონომიკისა და განათლების სფეროებში უნდა განხორციელდეს. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის გიორგი ვაშაძის შეფასებით, საზოგადოებრივი მაუწყებელი ვერ ასრულებს იმ დაკვეთას, რაც საზოგადოებას სჭირდება. მან ტელევიზიის სარედაქციო პოლიტიკა გააკრიტიკა და განაცხადა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფრასტრუქტურა ნებისმიერი დამოუკიდებელი ჟურნალისტისთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს. როგორც გიორგი ვაშაძე აცხადებს, საზოგადოებრივი მაუწყებელმა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს შორის დებატების ჩატარება უნდა მოითხოვოს. მისი თქმით, ამის მიზეზი ისაა, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობა სურს დებატებისგან ფარსი შექმნას. ჩინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსი თემურ მღებრიშვილი და მისი პირველი მოადგილე ლევან ღირსიაშვილი საქართველოში საფრანგეთის რესპუბლიკის საელჩო შიდა უსაფრთხოების ახალდანიშნულ ატაშეს, ერვე ჟამის და მიგრაციის საკითხებში მეკავშირე ოფიცერს ამინ ტრატაგის შეხვდნენ. როგორც უწყებიდან იუწყებიან შეხვედრას გაცნობითი ხასიათი ჰქონდა. მათივე ინფორმაციით მხარეებმა განიხილეს როგორც განხორციელებული ქართულ-ფრანგული პროექტები, ასევე მომავალი თანამშრომლობის პერსპექტივები. საქართველოს თავდაცვის უწყებმა ესპანელი პარტნიორებისგან უპილოტო სადაზვერვო სისტემები შეიძინა. არსებული ძველი საფრენი აპარატები განაახლა და მოახდინა პერსონალის მომზადება, გადამზადება. დაიწყო დაზვერვის ქვედანაყოფის ახალი უპილოტო საფრენი აპარატები დაკომპლექტება, რომელიც ითვალისწინებს ამ ქვედანაყოფის აღჭურვას თანამედროვე ტაქტიკური და ოპერატიული უპილოტო სადაზვერვო სისტემებით. თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ესპანური უპილოტო სადაზვერვო სისტემების მარნეულის საავიაციო ბაზაზე დაათვალიერა და სადემონსტრაციო ფრენას დაიწყო. უპილოტო სადაზვერვო სისტემები განახლება და შეძენა საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობებს მნიშვნელოვნად გააძლიერებს. აღნიშნული სისტემები მნიშვნელოვნად დაეხმარება თავდაცვის ძალებს სადაზვერვო შესაძლებლობების განვითარებაში და ასევე გამოყენებული იქნება სხვადასხვა სახის წვრთნებსა და სამშობლო ღონისძიებებში. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ დაბუნიას განცხადებით, დღეს ბინაზე კორონავირუსით ინფიცირებული 800-მდე პაციენტი მკურნალობს, მათგან 600-მდე აჭარაში, დანარჩენი თბილისსა და იმერეთში. ამის შესახებ გაბუნიამ საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. განათლების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის განცხადებით, აჭარის რეგიონის გარდა მთელი ქვეყნის მასშტაბის სტუდენტები აუდიტორიებში 19 ოქტომბერს დაბრუნდებიან. კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო საზოგადოებას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მზედმიწევნი დაისვას ჯანდაცვის სფეროს რეკომენდაციები და ჩვენს ბავშვებს, სკოლის მოსწავლეებს, უნივერსიტეტებისა და პროფესიული სასწავლებლის სტუდენტებს უნდა მივცეთ შესაძლებლობა, რომ საკლასო ოთახებს და აუდიტორიებში განაახლონ მესადინეობები, განაცხადა მიხეილ ჩხენკელმა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ველური ბუნების სააგენტოს ნაკადულის კალმახის საშენში 160 კვადრატული მეტრის შენობა აშენდა, სადაც კალმახის ინკუბატორი და სალიფსიტი აუზები განთავსდება. როგორც სააგენტოდან იუწყებიან, 2016 წლიდან ველური ბუნების ეროვნული სააგენტო საქართველოს წითელი ნუსხის სახეობის ნაკადულის კალმახის გამრავლების და ბუნებაში აღდგენის პროექტს ახორციელებს. სააგენტოს გეგმა წელიწადში 900,000 ლიფსიტის წარმოება და მდინარეების გათევზიანებაა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დადიანის ქუჩაზე მომხდარი დაჭრისმა გზე ორი პირი დააკავა. უწყების ინფორმაციით, თბილისის პოლიციის დეპარტამენტის გლდანი ნაძალადევის მთავარი სამართველოს თანამშრომლებმა ცხელყვალზე ჩატარებული ოპერატიული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 1993 წელს დაბადებული შილო ჯამთელობის განზრახ მსუბუქი დაზიანების ბრალდებით, ხოლო 1994 წელს დაბადებული ვუშუ ძალადობის ბრალდებით თბილისში დააკავეს.
საქართველოში კორონავირუსით კიდევ 3 ადამიანი გარდაიცვალა. ამის შესახებ ინფორმაცია მთავრობის მიერ სპეციალურად შექმნილ ვებგვერდზე stopcovid.gz-ია განთავსებული. 158 გამოჯამრთელდა. შესაბამისად ვირუსით საერთო ჯამში 31 ადამიანია გარდაცვლილი. ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების ხელმძღვანელის მარინა ენდელაძის განცხადებით კორონავირუსით გარდაცვლილი 3 პაციენტიდან 2 აჭარაში, ერთი კი თბილისში მკურნალობდა. ამის შესახებ მან ჟურნალისტებს განუცხადა. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა 298-ით გაიზარდა და 5552 გახდა. ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების ხელმძღვანელის მარინა ენდელაძის განცხადებით, კორონავირუსით ინფიცირების ყველაზე მეტი რაოდენობა აჭარას უკავშირდება. როგორც მან ჟურნალისტებს განუცხადა, მომდევნო ადგილზეა იმერეთი 9%-ით, სადაც 38 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში 32 ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. სამხრეთში ბოლო დღე-ღამეში კორონავირუსის 174 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 59,574-მდე გაიზარდა. ინფორმაცია სამხრეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი ავრცელებს. აზერბაიჯანში ნაწილობრივი მობილიზაცია გამოცხადა. ამის შესახებ ინფორმაციას აზერბაიჯანული მედია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, ქვეყნის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა შესაბამის განკარგულებას ხელი უკვე მოაწერა. შეგახსენებთ, სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის ზონაში ვითარება გუშინ-დილიდან დაიძაბა. მხარეები სიტუაციის ესკალაციაში ერთმანეთს ადანაშაულებენ. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ორივე მხარეს არიან დაღუპულები და დაჭრილები, მათ შორის მსხვერპლია მშვიდობიან მოქალაქეებს შორის. სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარზე შეტაკებები გრძელდება. ჩვენმა შეიარაღებულმა ძალებმა მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს. სომხური მედიის ინფორმაციით, ამის შესახებ სომხეთის თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელმა არცუნ ჰოვანსიანმა ფეისბუქის საკუთარ გვერდზე დაწერა. აზერბაიჯანის თავდაცვის სამინისტროში კი აცხადებენ, რომ 28 სექტემბრის დილიდან ქალაქ ტერტერზე სომხეთის მხრიდან შეტევა ხორციელდება. სამინისტროს ინფორმაციით, მათ სომხურ მხარეს უკანასკნელი გაფრთხილება მისცეს, რომ აზერბაიჯანი შესაბამის საპასუხო ზომებს მიიღებს. გაეროს გენერალური მდივანი ანტონიო გუტერეში მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის ზონაში სიტუაციის გამწვავებას ეხმიანება. როგორც გაეროს ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ანათქვამი, გენერალური მდივანი უკიდურესად არის შეშფოთებული მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის ზონაში საკონტაქტო ხაზთან საომარი მოქმედებების განახლების გამო. გუტერეში გმობს ძალის გამოყენებას და წუხოს გამოთხოვს მშვიდობიანი მოსახლეობის დაღუპვასთან დაკავშირებით. სომხეთის თავდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაცია აზერბაიჯანის არმიაში დაჭრილების და დაშავებულების შესახებ უსაფუძვლოა და სიმართლეს არ შეესაბამება. აზერბაიჯანული მედიის ინფორმაციით, ამის შესახებ ქვეყნის თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ. აზერბაიჯანის თავდაცვის უწყების ინფორმაციის განადგურებულია სომხური მხარის საბრძოლო მასალის 3 საწყობი. ათობით ტექნიკა დაღუპულთა და დაშავებულთა რიცხვი 550-ია. სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შეტაკებების დროს მინიმუმ 16 სამხედრო და რამდენიმე მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. რუსეთში ბოლო დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსის 8,125 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 1,159,573-ს მიაღწია. ამის შესახებ ინფორმაციას კორონავირუსთან ბრძოლის მიზნით შექმნილი ოპერატიული შტაბი ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, კორონავირუსით რუსეთში კიდევ 61 ადამიანი გარდაიცვალა და ლეტალური შემთხვევების რიცხვი საერთო ჯამში 20,385-მდე გაიზარდა. ოფიციალური სტატისტიკით რუსეთში COVID-19-ისგან 955,000-ზე მეტი პაციენტი გამოჯამრთელდა. მსოფლიოში კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობა 1,002,399-მდე გაიზარდა. შესაბამის მონაცემებს World Matters-ი აქვეყნებს. ამავე მონაცემების თანახმად, პანდემიის დაწყებიდან დღემდე მსოფლიოში COVID-19-ით 33,306,022 ადამიანი დაინფიცირდა. აქედან 24,627,458 გამოჯამრთელდა. COVID-19-ით ყველაზე მეტი ადამიანი ამერიკაში, ინდოეთსა და ბრაზილიაშია დაინფიცირებული. ყველაზე მეტი დაღუპული ასევე ამერიკაშია, მეორე ადგილზეა ბრაზილია, მესამეზე კი ინდოეთი. ეს იყო ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.